სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. რადგან ჩვენ ქრისტიანები ქვია და რადგან ჩვენ მორწმუნენი ვართ, რადგან ჩვენ გარკვეული პასუხისგებლობა გვაქვს როგორც ღვთისა, ისე მოყვასის წინაშე და რა თქმა უნდა საკუთარი თავის წინაშეც, იმიტომ რომ ღვთის ხატნი და მსგავსნი არსება ვართ. დღევანდელი სახარების მიხედვით ვიმსჯელებთ ჩვენ ვართ როგორც აღშენებელნი, ისე მეომარნი. ჩვენ აღვაშენოთ და ჩვენ დავიომოთ. ოღონ აღვაშენოთ ისე, რომ აღვაშენოთ და განვასრულოთ ჩვენი დაწყებული საქმე და ვიომოთ ისე, რომ ვიომოთ, ვიბრძოლოთ და მოვიკოთ. რა თქმა უნდა, დღეს უფალმა თითქოს აი ესე გვეუბნება, რომ თუ აღშენების შესაძლებლობა და თავი არა გაქვს, მუღარც დაიწყებ განსაჯე და თუ ბრძოლის ომის მოგების თავი არა გაქვს, მუღარც დაიწყებ ომს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ ვაშენო და არ ვიომოთ, იმიტომ რომ მსგავსი გამონათქვამებია, მაგალითად პეტრე მოციქული გამახსენდა, რომელიც ამბობს, რომ ჯობს არ შეგეცნოთ ჭეშმარიტება და არ განბანილიყავით, მაგრამ თუ შეიცანით და განიბანენით, მაგრამ კვლავ ძველ ცხოვრებას დაუბრუნდით და მერე ძაღლს და ღორს ადარებს ასეთ ადამიანს. მაგრამ ჯობდა არ შეგეცნოთ პეტრეს ნათქვამი, ვიდრე რომ შეიცანით და მერე უარყავით. ჯობდა არ შეგეცნოთ, სულაც არ ნიშნავს იმას, რომ არ შეგვეცნო. ისე როგორც თქვათ ამ შემთხვევაში, თუ არ შეგილია აშენება არ დაგეწყო, არ ნიშნავს რომ არ დაგეწყო და თუ არ შეგელო ომის მოგება, ჯობდა ომი არ დაგეწყო, არ ნიშნავს იმას, რომ ომი არ დაგვეწყო და არ გვეომა. დიახ, ჩვენ აღვაშენოთ და ჩვენ უნდა ვიომოთ, ოღონ უნდა დავასრულოთ და უნდა მოვიკოთ. ჩვენ ვიცით, რაც უნდა აღვაშენოთ და რაც უნდა მოვიკოთ. ჩვენ ვიცით, ვის ვებრძვით და ეს აღშენებლობა რას ნიშნავს, რომ ჩვენ სულში, ჯერ სულში წამოიმართება ტაძარი და ჩვენ თავად ხვდები ტაძარი ღვთისა, მერე ვაშენოთ იმ საოცარ ტაძარს, რომელიც ქრისტეს მისტიური სხეულია და მასთან ერთად, ანუ ერთად შევდივართ სასუფეველში. მაგრამ უფალი აი ამ აღშენებლობასაცა და აი ამ ომსაც გარკვეულ კონტექსში გვაწვდის. და ეს კონტექსტი აი როგორ მთავრდება, ძალიან უცნაურად საუბრობს შენებლობაზე, გოდოლის შენებლობაზე, საუბრობს ბრძოლის მოგებაზე და მე ესეთ რამეს ამბობს. ეგრეთსა, ანუ ასევე თითოეული თქვენგანი თუ არ განეშორება თავის ყოველი მონაგებისაგან, მას არ შეუძლია ჩემი მოწაფე. არ შეუძლია ჩემი მოწაფე, არახარ მისი მოწაფე, არავართ მისი მოწაფე, ვერ ვაშენებ და ომს ვერ ვიგებ. იმიტომ რომ მხოლოდ მოწაფეს შეუძლია მოიგოს და მხოლოდ მოწაფეს შეუძლია, ანუ გაიმარჯოს და მოწაფეს შეუძლია აღაშენოს. და რას უნდა გაემიჯნოს? და თან მარილს ადრის, მარილს იყენებს, ჩვენ ვიცით, მარილი სხვა კონტექსტშიც იყავით, ნათელი ამასოფლისა იყავით, მარილი ამასოფლისა. ანუ ჩვენ მოგვიწოდებს უფალო ნათელნი და მარილნი ვართ. ნათელნი და მარილი, ანუ განსხვავებული ამასოფლისანი. აი როცა იგი ასევე ევედრება ჩვენთვის, რომ ჩვენთვის ევედრება და არა ამასოფლისათვის, რომ გამოგვირჩია მან ამ სოფლისაგან. ეს არის ქრისტიანობა, ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა, ეს არის ზეცის მოქალაქეობა. ეს ის მარილია, რომელიც ამასოფლისანი არ, თქვენ არახართ ამასოფლისაგანი, ამიტომ ამასოფლის თქვენ ზულხართ. ანუ ეს სიმბოლოები ძალიან საინტერესოა და კიდევ ერთხელ წარმოაჩენს ჩვენს პასუხისგებლობას ღვთის წინაშე და ჩვენს ვალდებულებას. მარილი ვალდებულია დაამარილოს, იმიტომ რომ თუ მარილი აღარ დაამარილებს, ესე იგი სამყარო ფუჭდება. თუ აღარ დაამარილებს, სკორეზე დასადებათაც კი აღარ ვარგა. და აი ამ კონტექსში კითხვა ჩდება, რას ნიშნავს ეს სიტყვები, როცა უფალი ამბობს, რომ აი ასევე თითოეული თქვენგანი, რომელიც არ განეშორეს თავის ყოველ მონაგებს, ჩემი მოწაფე ვერ გახდება და შესაბამისად ვერ ააშენებს და ვერ მოიგებს ომს. რა მონაგებზეა საუბარი? ეს არის დამოკიდებულება ამ სოფლისადმი, რომელიც დღევანდელი საკითხავის დასაწყისია, როცა იქ ამბობს კვლავ მოწაფეობაზე, იქაც ესე ასრულებს, ვერ ხელეწიფების მოწაფეთ ყოფა ჩემდა და ბუნებრივია ხდება გასაგები, თუ რას ნიშნავს განეშოროს ყოვლისა მონაგებისაგან, ოდესაც უფალი ეუბნება ერს, რომ ვინც არ მოიძულოს და ჩამოთვლის, რას ჩამოთვლის? ყველაზე ძვირფას ადამიანებს. და მეორე ბოლოს საკუთარ თავსაც ამბობს, რომ საკუთარი თავიც უნდა მოიძულოს.
ანუ რა მოძულებაზეა საუბარი? აქ რა თქმა უნდა მოყვასის სიყვარულთან სიყვარულის მოძულებაზე არ არის საუბარი. აქ არის არაჯანსაღ დამოკიდებულებაზე. ამ სოფელთან როდესაც ადამიანი ამა სოფლის სიყვარულის გამო ივიწებს ყველაზე მთავარს და იმ მთავარის დავიწყების გამო კარგავს იმ ძვირფას, რაც ამ სოფელშიც გააჩნია. ანუ არასწორი აქცენტები, როცა ადამიანი ცხოვრობს ამ სოფელში, იჩემებს ქრისტიანობას, სულიერ ცხოვრებას, მაგრამ არასწორად ხედავს, არასწორ აქცენტებს სვავს და მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აქ არის, მისთვის დაკარგული ამ არადისობის შეგრძნება. იმიტომ რომ ვინ სახლეულზე არ ზრუნავსო, პავლე მოციქული გვაფრთხილებს. იგი ურწმუნო, ვინც ოჯახის წევრებზე არ ზრუნავს, ურწმუნოზე უარესია. მშობლისადმი არა ჯანსაღი მოპყრობა, სასიკვდილე ცოდვა არის. ჩვენ ვალდებულნი ვართ გვიყვარდეს ოჯახის წევრები, შვილებზე განსაკუთრებულად არ წერია, მაგრამ რა თქმა უნდა იგულისხმება, იმიტომ რომ სადაც მეუღლეების სიყვარულზე როგორ საუბრობს ეკლესია. ანუ აბა აქ რაშია საქმე? რა მოძულებაზეა საუბარი? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როცა ადამიანი თუნდაც კეთილშობილი ცხოვრები ცხოვრობდეს, თუნდაც კეთილი მიზნები ქონდეს და სანიმუშო მოქალაქე იყოს, ანუ თავის ადამიანურ მოვალეობებს აღასრულებდეს, რომელზეც უფალი ეუბნება, რომ ამისათვის ჩემგან მადლობაც კი არ გეკუთვნის და ადამიანი კმაყოფილი იყოს ამ თავისი კეთილი მოქალაქეობით ამ სოფელში. უყვარდეს მოყვასი, ოჯახის წევრები და სამშობლო უყვარდეს კი ბატონო. ქონდეს გარეგანი რელიგიური ცხოვრება, მაგრამ მის ცხოვრებაში არ იყოს მარადისობა. ხოლო როდესაც ადამიანის ცხოვრებაში არ არის მარადისობა, მას არ შეუძლია ქრისტეს მოწაფეობა. რას ნიშნავს შენ ცხოვრებაში არის მარადისობა, თუ შენ ქრისტიანი ხარ? ქრისტეს მოწაფე ხარ. დედასთანაც, მამასთანაც, ცოლთანაც, ქმართანაც, შვილთანაც, სამშობლოსთანაც, ყველასთან ხარ ქრისტეს მოწაფე. ყველასთან ხარ მარილი. ნათელი და მარილი ამა სოფლისა. აი მხოლოდ ასეთ შემთხვევაში შეგიძლია შენ და განასრულო გოდოლი და მოიგო ომი. ასეთ შემთხვევაში ხარ ის მაშენებელი, რომელიც უფლისათვის აშენებს, ასეთ შემთხვევაში ხარ ის მეომარი, რომელიც უფლისათვის იბრძვის და განასრულებს ამ ბრძოლას გამარჯვებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისათვის ყოველთვის და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისათვის როგორც ჩვენი სამშობლოს მოქალაქეებისათვის. ჩვენი ცხოვრება გადაჭაჭულია მუდამ ამ პოლიტიკურ ცხოვრებასთან, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით არამდგრადია. ჩვენ ამ არამდგრადობას თითქოს მივეჩვიეთ, მაგრამ ვერც მივეჩვიეთ, იმიტომ რომ როგორ უნდა მივეჩვიო, როცა ამ სამშობლოში, ამ ჩვენს ქვეყანაში ჩვენი შვილები და შვილიშვილები იზრდებიან და ჩვენ თუ ჩვენი თავი არ გვედარდება მაინდამაინც ისინი გვედარდებიან. ჩვენ გვინდა ისინი შვიდ გარემოში გაიზარდონ და რას თავარია ისეთ ქვეყანაში გაიზარდონ, სადაც მათ ექნება შესაძლებლობა რომ ღმერთი შეიმეცნო, რომ ისინი არ ცდუნდნენ იმ ჯოჯოხეთური იდეოლოგიებით, რომელიც ასე მძლავრობენ ჩვენს ქვეყანაში. და ამისათვის საჭიროა, რომ საქართველო იყოს საქართველო, ანუ იმ ისეთი ქვეყანა, სადაც დომინანტი იყო ყოველთვის და უმთავრესი იყო ჩვენს კულტურაში ქრისტე. ქრისტე ყოველთვის იგულისხმებოდა, ყოველთვის იყო ჩვენს კულტურაში და ყველგან და ყველა ნაბიჯზე, ყველა მიმართულებით. და ამ კუთხით ჩვენ შეიძლება მშვიდად ყოფილიყავით, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ არის. და ამიტომაც სულ პრობლემა გვაქვს, მაგრამ ჩვენ ქვეყანა ვერ დაალაგდა. და რატო ვერ დაალაგდა? ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ეს არის. ჩვენში არ არის მარადისობა. ჩვენ ისევ ცხოვრობთ, ისე გვინდა ჩვენი ცხოვრება მოვაწყოთ, რომ მასში არ იყოს მარადისობა და ამიტომ ნებისმიერი ის პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ცდილობს, რომ თითქოს საქართველო იმ მიმართულებით წაიყვანოს, რომ ის გახდეს ისეთ ქვეყანა, როგორც თითქოს ყველას გვინდა, არცეთ პოლიტიკურ ელიტის არცე ჯგუფში არ იგულისხმება ის მთავარი ღერძი, რაზეც უფალი სწორედ საუბრობს. არ შეგიძლიათ ჩემი მოწაფეები გახდეთ, არ ახარ ჩემი მოწაფეები. და ჩვენი ერიც აყოლილი ამ პოლიტიკურ სხვადასხვა ტენდენციებს, ამ თლიანად ერთსაც არ აქვს ეს განცდა და თლიანად ერთსაც არ აქვს სურვილიც კი არ აქვს შეგზნება, განცდა, პასუხისგებლობა, რომ ქრისტიანი ერი ვარ და ქრისტეს მოწაფეები უნდა ვიყოთ. და რა თქმა უნდა, უდიდესი პასუხისგებლობა ერთთან-ერთად სასულიერ პირებს ეკისრება, უმაღლეს იერარქიას ეკისრება. აი დღევანდელ სახარებასთან მიმართებაში ტიმოთეს მიმართ პირველი ეპისტოლე იქნა ამოკითხული და იქ ტიმოთეს პავლე მოციქულია საუბრება ტიმოთეს. ვინ არის ტიმოთე? ტიმოთე მისი მოწაფეა. გარდა ამისა ტიმოთე არის
მის მიერ ხელდასხმული ეპისკოპოსი, უმაღლესი იერარქიის მქონე ადამიანი და მას არიგებს როგორ წარმართოს ღვთის ეკლესია. და იგი ესაუბრება მას ერზეც და ესაუბრება მას მღვდლებზეც, ანუ პრესვიტერებზეც. და როგორ უნდა უფრთხილდებოდეს თვალისჩინივით ერის, ანუ სამრევლო ზნეობას. გახსოვთ, როგორ წიგ ქრივებზე საუბრობს მათ მოკლედ იქ ზოგადად რო განვაზოგადოთ ტიმოთეს ავალდებულებს რომ ყურადღება მიაქციოს და იზრუნოს სამრევლოს სულიერ მდგომარეობაზე, ქრისტეს სამწყსო სულიერ მდგომარეობაზე და ასევე ყურადღებას ამახვილებინებს ხუცესებზე, პრესვიტერებზე, ანუ მღვდლებზე და აქცენტს აკეთებს რაზე, რომ მან ყურადღება მიაქციოს ნიჭიერ სასულიერო პირებს, რომლებიც ორმაგი სასყიდლის ღირსნი არიან, გამოარჩიოს მათ შორის ნიჭიერები და ორმაგი სასყიდლის ღირსი გახადოს. ანუ უფრო მეტი პატივი, ორმაგი პატივის ღირსი გახადონ, ვიდრე ის სასულიერო პირები, რომლებიც ამგვარ ნიჭიერებით არ გამოირჩევიან. ანუ აქაც პავლე მოციქული საუბრობს თუ როგორი მნიშვნელოვანია და აქცენტს აკეთებს ტიმოთესთან, თუ როგორი მნიშვნელოვანია ნიჭიერი ადამიანების მოძიება ეკლესიაში. რომ აი ეს, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ქრისტეს მოწაფეობა, რასაც ქვია, რომ ეს უნდა გაცნობიერებული ქონდეს ერსაც და ბერსაც, ინდივიდუალურ დონეზე და გლობალურად სახელმწიფოებრივ დონეზე, რომ ამის გარეშე შეუძლებელია ჩვენ გამოვიდეთ აი კრიზისული სიტუაციიდან, თუ როგორი მნიშვნელოვანია უმაღლესი იერარქიის როლი, რომ მან იზრუნოს ეკლესიაში ჯანსაღი ნაწილის გაძლიერებაზე. რომ სწორედ ეს ჯანსაღი ნაწილია ის, რომელიც მერეთლიანობაში წარმართავს მთლიანად ერის სულიერ მდგომარეობას. ეს არის ჩვენი საკეთებელი, ეს არის ჩვენი გზა და თუ ეს არ გაკეთდება ისე, როგორც საჭიროა და როგორც დღევანდელი საკითხები, როგორც სამოციქულოსი ისე სახარებისა გვასწავლიან და თუ ჩვენ შესაბამისად ვერ გავხდებით ქრისტეს მოწაფენი, არ შეგვეძლება, არ ვერ ხელეწიფებისო, უნარი არ გვექნება ქრისტეს მოწაფეობისა, მაშინ მიქნებით ისე, როგორც ვართ. თითქმის 30 წელიწადია და გაგრძელდება ესე მანამ სანამ გონს არ მოვეგები. შეგვეწიოს უფალი ჩვენი ესო ქრისტე, რომ ყველამ ჩვენ ჩვენი საკითხები სწორად და კარგად ვაკეთოთ, რომ ქრისტეს მოწაფეობის შეძლება გქონდეს, რომ ქრისტეს მოწაფეობის ღირსნი გამხდარიყავით. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.